კოლეგებო, პირველ რიგში გთხოვთ თანხმობას კენჭის ხრაზე, ვინ არის მოხრე. გმადლობთ, მიღებულია გადაწყვეტილება. კენჭის ხრამდე გთხოვთ გავიაროთ რეგისტრაცია. მოემზადეთ, კოლეგებო. გთხოვთ ჩართოთ რეგისტრაციის რეჟიმი. რეგისტრაცია გაიარა 111-მა დეპუტატმა. შეგვიძლია დავიწყოთ კენჭის ხრამ. კენჭი ეყრება საქართველოს პარლამენტის დადგენილებას საქართველოს მთავრობის შემადგენლობისათვის დობის გამოცხადების შესახებ. კოლეგებო, გთხოვთ მოემზადოთ კენჭის ხრისათვის. გთხოვთ ჩართოთ კენჭის ხრის რეჟიმი. ასერთი მომხრე, 12 წინააღმდეგი საქართველოს პარლამენტმა დობა გამოცხადა მთავრობის შემადგენლობას. მადლობთ, კოლეგებო, გთავაზობთ პლენარული სტომა განვახოთ ორშაბათს 12 საათზე, ვინ არის მოხრე. მადლობთ, ამით დასრულებულია საკითხების განხილვა, პლენარულ სტომას დაახლოვათ ვაცხადებთ.